მადლობით საღამოს 6:00-ზე დღის მთავარ სიახლეებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე თამთასანიკიძე წარმოგიდგენთ. მეცხრე არხს მენეჯმენტისა და ჟურნალისტთა ნაწილი ტოვებს ამ დროისთვის სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადებები უკვე დაწერილი აქვთ. გენერალური დირექტორის მრჩეველ საზოგადოებრივ პოლიტიკურ საკითხებში ირინა თევდორაშვილს, საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელ თამარ რუხაძეს, მთავარი საინფორმაციო გამოჩობის პროდიუსერ ირაკლი ჩეხლაძეს, რეგიონალური სამსახურის პროდიუსერ ირაკლი აფსანძეს, ჟურნალისტებს მალხაზ ჭკადუას, გიორგი ფუტკარაძეს, ლანა ბერიძეს, იმედა დარსალიესა და დღის საინფორმაციო გამოშვების წამყვან სოსო კაციტაძეს. მიზეზად არხის გენერალური დირექტორის მოვალეობის შემსრულებელ ლუბა ელიაშვილთან სარედაქციო საკითხებზე შეუთანხმებლობა სახელდება. დღეს დილით არხი დატოვა ასევე დილის გადაცემის ჯგუფმაც. რა ხდება მეცხრე არხზე, რას ამბობენ ჟურნალისტები და როგორია მენეჯმენტის პოზიცია? თამთა ჯანაძეს ვხვდავთ პირდაპირ ეთერში. თამთა, გისმენთ. გენერალური დირექტორის არხიდან წასვლის შემდეგ ტელეკომპანიის დატოვების გადაწყვეტილება კიდევ 10-მდე თანამშრომლობა მიიღო. ჟურნალისტების ნაწილი წასვლის მიზეზად სარედაქციო დამოუკიდებლობის გარანტიის არ ქონას ასახელებს და აცხადებს, რომ არსებული მენეჯმენტის პირობებში მუშაობის გაგრძელება შეუძლებელია. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ჩვენი კოლეგის მალხაზ ჭკადუას კომენტარი, რომელიც თავისი გადაწყვეტილების ერთად მიზეზზე საუბრობს. მიზეზი წასვლის ის არის, რომ სარედაქციო დამოუკიდებლობის გარანტიები, რაც აქამდე არსებობდა, პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ დღეს არ არსებობს. მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით ფაქტი ჩარევის არ ყოფილა, ასე ოფიციალური თქვა, თავდაპირველი ლუბას მოსვლის შემდეგ ეს საფრთხე გაჩნდა. თავის მხრივ გენერალური დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი პირობას დებს, რომ არხზე სარედაქციო დამოუკიდებლობა საფრთხე არ შეექმნება. ლუბა ელიაშვილი იმ მოთხოვნებზე საუბრობს, რომლის შესრულებაც არხზე დარჩენილ ჟურნალისტებს მოუწევთ. ჟურნალისტები აბსოლუტურად თავისუფალი არიან რეპორტაჟის კეთებისას. ერთადერთი მოთხოვნა, რომელიც მათ მიმართ არსებობს, არის, რომ დაიცვას ჟურნალისტური სტანდარტი, აჩვენონ ყველა მხარე, ვთქვათ, პრობლემის, კონფლიქტის და ასე შემდეგ. რატომ ჩათვალა საჭიროდ საინფორმაციო სამსახურის უფროსმა თამარ რუხაძემ ტელეკომპანიის დატოვება და რას ფიქრობენ არხზე დარჩენილი სხვა ჟურნალისტები? ამას 9 საათიან გამოშვებაში შეიტყობთ. მადლობთ, თამთა ჯანაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ვინ დაემატება პოლიტპატიმრებისა და პოლიტდევნილების ჩამონათვალს, ცოტა ხნის წინ საბოლოო სიები გახდა ცნობილი. პოლიტპატიმრების 186 კაციანი სია 200-მდე გაიზარდა, პოლიტდევნილების ჩამონათვალი კი 22-დან 25-მდე. არასამთავრობო ორგანიზაციები და კომპლექტებული სამუშაო ჯგუფი პარლამენტს ახალი მსჯავრდებულების გვარებს გადასცემს. დღეს უკვე ჩამონათვალს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი განიხილავს. დასამტკიცებლად დადგენილების პროექტი სესიაზე 5 დეკემბერს უნდა გავიდეს. უკვე ცნობილია, რომ პოლიტდევნილთა სიაში არ მოხვდა ლევან მამალძე, რომელზეც მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია. ბოლო ინფორმაციას თორნიკე ხურციძე მოგვაწვდის ახლა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. თორნიკე, ეთერში ხარ, ვინ მოხვდნენ სიებში? ამ წუთებში პარლამენტში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის სხდომა მიმდინარეობს, სადაც პოლიტიკური ნიშნის დევნილთა და პოლიტპატიმართა სიებს ეყრება კენჭი. ცნობილი გახდა, რომ პოლიტიკური ნიშნის დევნილის სტატუსი 25 ადამიანს მიენიჭება, ხოლო პოლიტპატიმართა სიაში 200 ადამიანი შევა. დღეს მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ შესაძლებელია პოლიტიკური ნიშნის დევნილთა დევნილის სტატუსი მიენიჭებოდა ქვემო ქართლის ყოფილ გუბერნატორ ლევან მამალაძის, თუმცა უფლებადამცველების თქმით მისი გვარი პოლიტიკური ნიშნის დევნილთა სიაში ვერ მოხვდა იმ მიზეზის გამო, რომ მამალაძის საქმის სამუშაო ჯგუფში დაგვიანებით შევიდა. მე შეგახსენებთ, რომ აღნიშნულ წიებში მხოლოდ ის პირები მოხვდნენ, რომელთა საქმეებით სამუშაო ჯგუფში 19 ნოემბრამდე შევიდა. საბოლოო გადაწყვეტილებების მიღება და კენჭის ხა გადაიდო შემდეგ ვადაში, ვინაიდან გარდა პოლიტიკური დევნილებისა კიდე 60 საქმეა შემოსული, რომელიც უნდა განხილულ იქნას და რომელიც ამ ვადებში ვერ ჩაეტია, და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს მანდატი გაუგრძელდეს ჩვენ ჯგუფს, და აი უკვე მეორე ვადაში მოხდება ამ საქმეებზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღება. პოლიტიკური ნიშნის დევნილთა და პოლიტპატიმართა სიები განსახილველად პარლამენტი აღნიშნულ სიებს კეთს 5 დეკემბრის სხდომაზე უკრის, ხოლო რაც შეეხება იმ საქმეებს, რომლებიც სამუშაო ჯგუფში 19 ნოემბრის შემდეგ შევიდა, საუბარია 60 საქმეზე, მასზე მუშაობა გაგრძელდება და პარლამენტს კენჭის წყლისთვის ის 5 დეკემბრის შემდგომი სხდომისთვის გადაეცემა.
გმადლობ თორნიკე, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ქუთაისიდან და თორნიკე ხურციძე. როგორ გაგრძელდება ქართულ-ამერიკული თანამშრომლობა თავდაცვის სფეროში-თბილისს შტატებიდან დელეგაცია სტუმრობს, რომელსაც თავდაცვის მდივნის თანაშემწის მოადგილე ხელმძღვანელობს. დელეგაციის წევრები უკვე შეხვდნენ თავდაცვის სამინისტროს მაღალ ჩინოსნებს, მათ შორის გაერთიანებული შტაბის უფროსის მოვალეობის შემსრულებელ ვახტანგ კაბანაძეს. საუბრის თემა იყო იმ დახმარების პრაქტიკული განხორციელება, რომელსაც ამერიკა ოფიციალურ თბილისს სამხედრო სფეროში გაუწევს. აქ პირველ რიგში იგულისხმება საჰაერო თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერება და საინჟინრო სფეროში დაგეგმილი წვრთნა, ასევე განათლება. საკმაოდ წინარე საწეული საკითხი, საუბარი უკვე დეტალიზებაზე, უკვე კონკრეტულ საკითხებზე მიმდინარეობს და არა მარტო გაგრძელებაზე საუბარი, არამედ განვითარებაზე და გაღმავებაზე ურთიერთობის, ურთიერთქმედების. ძირითადად ამ დღევანდელი ღონისძიება უკავშირდება წვრთნების და მოუზადების გაუმჯობესებას აისაფის პროგრამაში მონაწილე ქართული დანაყოფებისთვის. მიღწეული იქნა შეთანხმება კონკრეტული მიმართულებით თანამშრომლობის განვითარების, მომავალში კიდევ უფრო გაღმავების თაობაზე. მინდა აღნიშნო, რომ თანამშრომლობის მთავარ ინსტრუმენტს თავდაცვის სფეროში ამერიკის შეერთებულ შტატებთან წარმოადგენს შეთანხმება გაღმავებული თანამშრომლობის შესახებ. დღის კიდევ ერთი თემა, კლინტონ-ფანჯიკიძის შეხვედრა. რა უთხრა სახელმწიფო მდივანმა საგარეო საქმეთა მინისტრს? საქართველოს პირველი დიპლომატის პირველ ოფიციალურ ვიზიტს კლინტონის სპიკერი ეხმაურება. კლინტონმა მკაფიო დააფიქსირა საჯარო განცხადებაში, რომ საერთაშორისო საზოგადოება საქართველოს თვალყურს ადევნებს. ჟურნალისტის მიერ დასმულ შეკითხვაზე რა მიზეზია, რომ უკმაყოფილება შტატები უფრო მეტად არ გამოთქვამს, ვიქტორია ნულანდმა ასეთი პასუხი გასცა. სახელმწიფო მდივანმა ძალზე მკაფიო დააფიქსირა ჩვენი მოლოდინი კანონის უზენაესობის დაცვასთან დაკავშირებით. ასევე ის, რომ ამ ყველაფერს საერთაშორისო საზოგადოება თვალყურს ადევნებს და საქართველოსადმი ამერიკის მხარდაჭერა ეფუძნება ჩვენ საერთო დემოკრატიულ ღირებულებებს, მათ შორის უმნიშვნელოვანესი კი კანონის უზენაესობა. ეს ღირებულებები სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი მხარდაჭერისთვის. მინდა გითხრათ, რომ ორმხრივ შეხვედრაზე ქართულმა მხარემ დაგვარწმუნა, რომ ამ საქმეების განხილვა სათანადო წარიმართება და მათ იციან, რომ სოფლიო უყურებთ. ჰილარი კლინტონმა განაცხადა, რომ ქართული დემოკრატიისადმი ჩვენი მხარდაჭერა ძლიერი და მტკიცეა. ამ მხარდაჭერაში კი იგულისხმება ტერიტორიული მთლიანობა, სუვერენიტეტი, ასევე დემოკრატიული ინსტიტუტების, კერძოდ გამჭვირვალობისა და კანონის უზენაესობის დაცვა, რომ არ უნდა შეიქმნას ოდნავი შთაბეჭდილებაც კიდეც, რომ გამოძიებები პოლიტიკური მოტივით მიმდინარეობს, თქვა დღეს ვიქტორია ნულანდმა. კლინტონ ფანჯიკიძის პირველ ოფიციალურ აუდიენციას ეხმაურებიან თბილისშიც. კომენტარები უკვე გააკეთეს უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლებმა. შეხვედრაზე გამოთქმული განცხადებები და ამერიკის პირველი დიპლომატის გზავნილები საქართველოსა და შტატების ურთიერთობებს კიდევ უფრო გააღრმავებს. ასეთია მართველი გუნდის პოზიცია. ნაციონალური მოძრაობის ლიდერები კი კლინტონის გამოსვლაში გაფრთხილების ტონს ხედავენ და ამ კონტექსტში საკუთარი მომხრეების დაკავებებს ახსენებენ. განცხადებები, რომლებიც პირველი შეხვედრის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებისთვის გაკეთდა და პირველი რეაქციები. თემაზე დღეს გიორგი მანჯავიძე მუშაობს, რომელსაც პირდაპირ ეთერში ვრთავთ. გიორგი, ეთერში ხარ? თანთა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრისა და ამერიკის სახელმწიფო მდივნის შეხვედრა, როგორც უკვე აღნიშნე, თბილისშიც შეაფასეს. როგორც უმრავლესობის, ისე უმცირესობის წევრების მხრიდან შეფასებები მოყვა, განსაკუთრებით ჰილარი კლინტონის განცხადების იმ ნაწილს, სადაც სახელმწიფო მდივანი საქართველოში განვითარებულ ბოლო დროიდან მოვლენებს ეხმაურება. მართველი გუნდი ამ განცხადებაში დადებით ტენდენციებს ხედავს და ისინი აცხადებენ, რომ წინა ხელისუფლების ქვეყნის სათავეში მოსვლის პერიოდისგან განსხვავებით დასავლეთი დღეს უკვე საქართველოში დემოკრატიის განვითარებას განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს. რაც შეეხება უმცირესობას, ისინი ჰილარი კლინტონის ამ განცხადებაში გამაფრთხილებელ ტონს ხედავენ. დიდი შეცდომა დაუშვა დემოკრატიულმა დასავლეთმა, რომელმაც 2003-4 წლებში ვარდების რევოლუციის შემდგომ ჩათვალა, რომ საქართველოში დემოკრატიის საქმე დასრულებული იყო კარგად და შეეძლოთ აღარ მიექციათ ყურადღება ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებისთვის. ძალიან კარგია, რომ არჩევნების შემდეგ დემოკრატიული სამყარო არის მობილიზებული და ყურადღებით აკვირდება განვითარებულ მოვლენებს. ასეთ ვითარებაში, პოსტსაარჩევნო ვითარებაში, გარდაუვალია ის ამბავი, რომ დემოკრატიული საერთაშორისო საზოგადოებიდან არის ზედმეტად თხილი დამოკიდებულება და ეს სწორია.
მართლაც ჩანს, რომ დიპლომატიური ენით, მაგრამ ძალიან კაფიოდ იყო ნათქვამი, რომ ქართულმა ოცნებამ თავი უნდა შეიკავოს პოლიტიკური ანგარიშწორებისგან, პოლიტიკური ნიშნით პიროვნებების დევნისგან, მათ შორის იმ გამოძიებებთან დაკავშირებით ძალიან კაფიო მინიშნება იყო, რომელიც მიმდინარეობს ყოფილი თავდაცვის, შინაგან საქმეთა მინისტრის, გენერალური შტაბის ხელმძღვანელის, სხვა პოლიტიკური ფიგურების წინააღმდეგ. ამიტომ ეს ვფიქრობ, რომ კიდე ერთი ძალიან კაფიო და მნიშვნელოვანი გზავნილია ივანიშვილის რეჟიმისათვის. თან ჰილარი კლინტონისა და მაია ფანჯიკიძის შეხვედრისას საუბარი იყო ორი ქვეყნის ურთიერთობების შესახებ, ასევე საუბარი შეეხო სტრატეგიული განვითარების ქარტიასაც. ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ, შეხვედრის შეფასებისას, ჰილარი კლინტონმა განცხადება გააკეთა საქართველოში ბოლო დროს მომხდარი დაჭერებისა და გამოძიებების შესახებ და სახელმწიფო მდივანმა აღნიშნა, რომ სასურველია, რომ ეს გამოძიებები რაც შეიძლება გამჭვირვალედ მიმდინარეობდეს. ოქტომბერში ჩატარებული საპარლამენტო არჩევნები იყო წარმატებული და მნიშვნელოვანი ნაბიჯი საქართველოში დემოკრატიის შემდგომი განვითარებისა და საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფების შესრულებისკენ. ჩვენ მხარი დაუჭირეთ ხელისუფლების მშვიდობიან გადაცემას, რომელიც მოხდა არჩევნების შედეგად და ვიმედოვნებთ, რომ სავარაუდო დამნაშავეების საქმეების გამოძიება ხდება გამჭვირვალედ. კანონისა და პროცედურული ნორმების შესაბამისად ეს უნდა შეესაბამებოდეს ქართველი ხალხის გრძნობებს და მისწრაფებას. ჩვენ სულ მოუთქმელად ველოდებით შემდგომ შეხვედრებს და საქართველოს მხარდაჭერას უცხადებთ არა მარტო შიდა საქმეებში, არამედ ისეთ საგარეო საკითხებშიც, როგორიცაა ავღანეთი და ნატო. ჩემთვის დიდი პატივია, რომ არჩევნებიდან ასე მოკლე პერიოდში მომიწვიეთ. არასოდეს დამავიწყდება თქვენი სატელეფონო ზარი, რომელიც ძალიან სასიამოვნო იყო. ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქ ვარ და დარწმუნებული ვარ, შევძლებთ ამერიკასთან ურთიერთობის საკითხების განხილვას. ვამაყობთ, რომ ამერიკა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია. ვისაუბრებთ საქართველოს შიდა და საგარეო გამოწვევებზე. იმედი მაქვს, თქვენ გაგებით მოეკიდებით ჩვენ საკითხებს და ვიმედოვნებთ, რომ თქვენი დახმარება და მხარდაჭერა მომავალში გაგრძელდება. დღეს ჟურნალისტებს შეკითხვები ჰქონდათ პრემიერ-მინისტრთანაც, შეკითხვების უმეტესი ნაწილი სწორედ ჰილარი კლინტონის ამ განცხადებას დაეთმო. ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ აბსოლუტურად ეთანხმება სახელმწიფო მდივანს იმაში, რომ აღნიშნული პროცესები გამჭვირვალედ უნდა მიმდინარეობდეს. ძალიან კარგი შეხვედრა იყო, თუ მიაქციეთ ყურადღება და გაანალიზეთ. არაფერი განსაკუთრებული არ თქმულა ამ მხრივ. გამჭვირვალედ და გასაგები უნდა იყოს საზოგადოებისთვის, როგორც საქართველოში, ისე საქართველოს ფარგლებს გარეთ და ჩვენ ყველაფერს ამისთვის გავაკეთებთ, რომ ყველა გამოძიება, ყველა დაკავება იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე. თანთა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკაში ვიზიტს აგრძელებს. მას შეხვედრები ჰქონდა ასევე ამერიკელ კონგრესმენებთან და სენატორებთან, რომლის დროსაც ამერიკა საქართველოს სამომავლო თანამშრომლობისა და პარტნიორობის შესახებ საუბრეს. გმადლობთ გიორგი, ეს იყო გიორგი მანჯავიძე, რომელმაც კლინტონისა და ფანჯიკიძის შეხვედრის დეტალები, აგრეთვე ის გამოხმაურებები გაგვაცნო, რომლებიც ამ აუდიენციას მოხვა. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში წერილი ციხიდან გურამ შარაძის მკვლელობისთვის გასამართლებული გიორგი ბარათელი ჟურნალისტებს მიმართავს. მიზეზი ორი დღის წინ მის საკანში აღმოჩენილი აკრძალული ნივთია, რომელმაც შესაძლოა მსჯავრდებულს ბრალდება დაუნძიმოს. საკლინიდან გამოგზავნილ განცხადებაში პატიმარი მასზე განხორციელებულ ზეწოლაზე საუბრობს და როგორ შარაძის მკვლელობასთან რაიმე სახის კავშირს, ასევე ბოლო ბრალდებას კატეგორიულად უარყოფს. 2007 წლის 22 მაისიდან უკანონო პატიმრობაში ვიმყოფები არ ჩადენილი დანაშაულისთვის. იმის გამო, რომ არ დამყევი ჩემდამი მოგზავნილ პატიმარს, მომიწყვეს პროვოკაცია და ცდილობენ სისხლის სამართლის საქმე შეთითხნონ. თითქოსმე ლურსმი დაღნიშნული პიროვნება დამჭერი და თითქოსმე გამაჩნდა ლურსმანი, რაც სინამდვილეს არ შეესაბამება, ნათქვამია წერილში. მიმართვის გავრცელებამდე გიორგი ბარათელთან ადვოკატი იმყოფებოდა და მან ის ორი პოლიციელი ამოიცნო, რომლებმაც მისივე მტკიცებით 5 წლის წინ ცრუჩვენების მიცემა აიძულეს. ბარათელის წერილი და პოლიციელები, რომლებსაც პატიმარი ხელს ადებს, ვრცლად საღამოს 9 საათზე. იგი არის განთავსებული სამარტო საკანში საკუთარი ნებით. მის უსაფრთხოებაზე ზრუნავს თავად ადმინისტრაცია და ამხრივ მას რაიმე პრეტენზია არ გამოუხატავს. რაც შეეხება გადმოყვანის მიზეს და საერთოდ საქმის წარმოების დაწყების საფუძვლებს, იგი აღნიშნავს, რომ არის მსხვერპლი პროვოკაციისა. იგი ამბობს, რომ სისტემატურად ამ შემდგომ, როდესაც მან გააჟღერა გურამ შარაძის მკვლელობასთან დაკავშირებით სიმართლე და მიმართა საქართველოს თავად პროკურატურას და ასევე გახდა საზოგადოების ცნობილი, რომ მას არ მოუკლავს გურამ შარაძე, მასზე გაძლიერდა ზეწოლა.
გაიხსნება პატიმრების მხრიდან, ეგრეთ წოდებული ნასეთკა პატიმრების მხრიდან, რომლებიც აიძულებდნენ მას, რომ არ ეთქვა სიმართლე და ისევ ის ძველი ჩვენება, რომელიც მიცემული აქ წლების წინ, იმ ჩვენებაზე გაემახულებინა ყურადღება. უყვირიან თუ არა ბაჩუ ახალაიას ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები. თია თუთბერიძე პატიმრის უფლებების დარღვევაზე საუბრობს და ამბობს, რომ სჯავრდებულ ზღამით სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაღენეს. ინფორმაციის წყაროდ კი საზოგადოებრივი მონიტორინგის ჯგუფს ასახელებს. ახალაია უკვე მოინახულა მისმა ადვოკატმა, რომელიც ამბობს, რომ სიტყვიერი შეურაცხყოფა არ ყოფილა, თუმცა ექს-მინისტრ საკნების სიახლოვე და იქ მსხვდომი სჯავრდებულების ხმამაღალი საუბრები აწუხებს, რის გამოც გადაყვანას ითხოვს. ფაქტს უკვე გამოეხმაურა სასჯელ აღსრულების მინისტრი ცოზარ სუბარის განმარტებით. ერთ-ერთი პატიმარი ყვიროდა, თუმცა ეს ყვირილი კონკრეტულად ვინმეს მისამართით მიმართული არ ყოფილა. მინისტრი პირობასდებს, რომ სჯავრდებულს, რომელმაც იყვირა, სასჯელ აღსრულების მეექვსე დაწესებულებაში გადაიყვანენ. ჩვენ არ გონია, რომ მეშვიდე საპყრობილეში მისი ყოფნა იმის გარანტიას იძლევა, მიუხედავად ყველანაირი უსაფრთხოების ზომებისა, რომ მას იქ არაფერი არ მოუვა. იმიტომ რომ ასევე როგორც გჯერა, რომ მთავრობის ინტერესებში ბაჩო ახალაიას ფიზიკური განადგურება არ შედის, იმისეც გჯერა, რომ კანონიერი ქურდები, კერძოდ და ზოგადად ქურდული სამყარო მას არასდროს არ აპატიებს იმას, რაც მათ დაემართა ბაჩო ახალაიას მინისტრობის დროს. ჩვენ თავიდანვე ვამბობდით, რომ აქ არ უნდა ყოფილიყო ჩემი დასაცავი და უნდა ყოფილიყო მატროსოვზე, ყოფილ მატროსოვის ქუჩაზე არსებულ თანამშრომელთა თავისუფლებისა აღკვეთის და წინასაპატიმრო ადგილზე, მაგრამ რატომღაც არ ითვალისწინებს ამას საშიშ აღსრულების სამინისტრო. Და იყო ასეთი ფაქტი, ერთ-ერთი პატიმარი გვარს არ დავასახელებ, ვიროდა ბაჩო ახალაიას იქ მიყვანამდე ეს პატიმარი გამოირჩეოდა მსგავსმოქმედებებით, პერიოდულად აქვს მათ ასეთი გამოხდომები, დღეს ეს ადამიანი გადაყვანილი იქნება სხვანაირად. ის ზოგადად ვიროდა არ იყო რა კონკრეტულად ბაჩო ახალაიას მიმართ, დღეს ეს ადამიანი იქნება გადაყვანილი სხვანაირად, თუმცა სხვა სიტუაციაზე ბაჩო ახალაიას მიმართაც, რომ ვინმე მიყვიროს, ეგ სხვა დაწესებულებაში ასევე შესაძლებელია, უსაფრთხოება არის დაცული, ისევ და ისევ გიმეორებთ ამას. როგორი უნდა იყოს უფასო იურიდიული დახმარების პროექტი? მართველი გუნდის წარმომადგენლები დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად ერთგვარ მაგიდასთან შეიკრიბნენ ამ შეხვედრას გაეროს განვითარების პროგრამის ხელმძღვანელი დაესწრო. სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის იურიდიული დახმარება უფასო იქნება, პროექტის ერთ-ერთი ავტორი კი დეპუტატი თინა ხიდაშელია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ და სხვა ისეთ ფორუმებზე დასრება, მონაწილეობის მიღება და აზრთა ურთიერთგაცვლა, რომელთა საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ რეფორმის სწორი სტრატეგია, ტაქტიკა და დავსახოთ სწორი მიმართულებები. დღემდე ეს სამსახური იყო პროკურატურის დანამატი. ფორმალურად იყო სასჯელ აღსრულების სამინისტროს დაქვემდებარებაში, რეალურად იყო პროკურატურის დანამატი. ჩვენ გვინდა, რომ ეს გახდეს რეალურად დამოუკიდებელი ინსტიტუტი, რომელსაც ეკონება მხოლოდ ორი უფროსი, ერთი კანონი და მეორე შემკვეთი, ანუ ადამიანი, რომელსაც ამ ადვოკატის დახმარება შეირდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ამ ტიპის ღონისძიებებზე იწყებს მშველობას ქვეყნის ახალი ხელისუფლება. ჩემთვის პირადად, როგორც იურისტი თინა ხიდაშელისთვის, ეს არის შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პროცესი, იმიტომ რომ ითავისთავად საქართველოში ამ იდეის ავტორები ჩვენ ვიყავით თავის დროზე, როდესაც მე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე ვიყავით. UNDP is very happy to be here. გაეროს განვითარების პროგრამა ძალიან მოხარულია, მიიღოს მონაწილეობა დღევანდელ ღონისძიებაში და მისი თანა ორგანიზატორიც იყოს. ჩვენ წლების მანძილზე მხარს უჭერთ საქართველოს თავისუფალი იურიდიული სამსახურის განვითარებას. იურიდიული დახმარება არის განუყოფელი ნაწილი ზოგადად მართლმსაჯულების სისტემის. ეს არის სოფლიოში აღიარებული პრაქტიკა, იმიტომ რომ ეს არის გზა იმ გაჭირვებული ადამიანებისთვის, რომ მიიღონ იურიდიული დახმარება. პრეზიდენტის ადმინისტრაცია სასჯელ აღსრულების მინისტრის განცხადებას ეხმაურება. სააკაშვილი მზად არის იმ 127 პატიმრის თემა განიხილოს, რომელთაც სხვადასხვა მძიმე დაავადება აღენიშნებათ. ქვეყნის პირველი პირის ეს გადაწყვეტილება ცოტა ხნის წინ მისმა პრესპიკერმა გაახმოვანა და თქვა, რომ მას შემდეგ, რაც სამინისტროდან პრეზიდენტის სახელზე ოფიციალური დოკუმენტაცია შევა, ამ პირებთან დაკავშირებით შესაბამისი აქტიც მომზადდება. სახელდება სავარაუდო თარიღიც. მანანა მაჯგალაძე არ გამორიცხავს, რომ სუბარის მიერ დასახელებულმა პატიმრებმა ციხე წლის ბოლომდე დატოვონ.
შეგახსენებთ, რომ სასჯელო აღსრულების მინისტრმა პრეზიდენტს იმ 137 პატიმრის შეწყალების თხოვნით მიმართა, რომლებსაც ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობა აქვთ. სასჯელო აღსრულების მინისტრმა გააკეთა განცხადება ოფიციალური თხოვნით მიმართა პრეზიდენტს 137 მსჯავრდებულის გათავისუფლების თაობაზე. ჩვენ გამოეხმაურებით ამ განცხადებას, მინდა გავმარტო, რომ საქმე ეხება სხვადასხვა მძიმე დაავადების მქონე პატიმრებს. ჩვენ მზადყოფნას გამოვთქვამთ, სრულ მზადყოფნას გამოვთქვამთ და ოფიციალური დოკუმენტაციის შემოსვლისთანავე საქართველოს პრეზიდენტი გამოსცემს შესაბამის აქტს ამ პირთან შეწყალების თაობაზე. Пасухи Медведевс ქართული მხარისთვის კრემლის წინაპირობები მიუღებელია. ასე ეხმაურება საპარლამენტო უმრავლესობა რუსეთის პრემიერის განცხადებას. პარლამენტის საგარეო საქმეთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის განმარტებით რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესება ეროვნული ინტერესების ხარჯზე არ მოხდება. მე შეგახსენებთ მედვედევის გუშინდელ განცხადებას. პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ მოსკოვი საქართველოს ახალ ხელისუფლებასთან თანამშრომლობისთვის მზად არის, თუმცა საკუთარი პირობებით. ანუ არსებული გეოპოლიტიკური რეალობისა და რუსეთის მიერ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარების გადაწყვეტილებას წინაპირობები თუმ მკითხავთ მე პირადად ჩვენს მიუღებელი, იმიტომ რომ არაფერი არავითარი წინაპირობა და ეს წინაპირობა როგორც ამ განცხადებაში იყო აღნიშნული ეხება ახალ რეალიებს. ეს ახალი რეალიები გასაღებია და დაკავშირებულია მათ მიერ აღიარებულ ტერიტორიებთან. ეს ამგვარი მიდგომა ჩვენთვის მიუღებელია, იმიტომ არავითარი გაუმჯობესება ურთიერთობებს რუსეთთან არ მოხდება ჩვენი საკუთარი სტრატეგიული ინტერესების ხარჯზე. 14 წლის შემდეგ გახსნილი მკვლელობა დაკავებულია სიდედრის მკვლელობაში ეჭვმიტანელი ადამიანი. გამოძიების ინფორმაციით ეჭვმიტანულმა, რომლის მხოლოდ სახელიც არის გავრცელებული, 1998 წლის 21 თებერვალს ნასო მდგომარეობაში მყოფმა ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე სიდედრი ნაზი ჯახუა მოკლა. შემდეგ კი მეუღლის დახმარებით ლეიბის პირში გახვეული გვამი თავის დროებით საცხოვრებელ ოთახში ჩამარხა და კვალის დასაფარად ამ ადგილზე სველი წერტილი მოაწყო. ეჭვმიტანულმა ჩადენილი დანაშაული უკვე აღიარა და სამართალდამცველებს ჯახუას გვამის ზუსტი ადგილსამყოფელიც მიუთითა. შევედი მის ბინაში, სადაც ის ცხოვრობდა. მოგვივიდა კამათი. და სადაც გადავწყვიტე, რომ ის მომეკლა ბალიშით, გამეგუდა. გავგუდე ბალიშით, გამოვიყვანე სამზარეულოში. ამოვთხარე იქ მიწა. ჩავასვენე გვამი და დავაყარე მიწა. დაკავებული იქნა მოქალაქე, რომელმაც 1998 წელს მოკლა თავისი სიდედრი მისი ბინის დაუფლების მიზნით, რის შემდეგაც იგი დამარხა თავისავე ბინაში და პოლიციაში განაცხადა მისი უგზო-უკვლო დაკარგვის შესახებ. 2003 წელს მან სასამართლოს აცნობინა იგი გარდაცვლილად, რის შემდეგაც მოახერხა ბინის გადაფორმება და შემდგომ გაყიდვა. გატარებული ოპერატიული სამძებრო ღონისძიების შედეგად აღმოჩენილი იქნა გვამი. აღნიშნულზე გამოძიებას აწარმოებს კრიმინალური პოლიციის ოპერატიული დეპარტამენტი. დაკავებულია ნარკოტიკების შენახვა გადაზიდვა შეჭმიტანელია ორი პირით. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში მხოლოდ მათი სახელები არის მითითებული. სამართალდამცველებმა ნარკოტიკები სოფელ გაჩიან შეიპოვეს. ბრალდების დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულებს 12 და 10 წლიანი პატიმრობები ემუქრებათ. Мы с друзьями ехали в Тбилиси. Мეგობართან ერთად თბილისში მოვდიოდი, მან ნაცნობისგან შეიძინა ჰეროინი და მე გადმომცა. როდესაც უკან გაჩიანში ვბრუნდებოდით, ჩვენ პოლიციამ დაგვაკავა. ნარკოტიკული ნივთიერება დაახლოებით 1 გრამს იწონიდა. ехали обратно. საქართველოში ნაგასაკმედა სამინისტროს, ქვემო ქართლის სამხარეო მთავარი სამართველოს, გარდამნის რაიონული სამართველოს თანამშრომლების მიერ დაკავებული იქნა ქალაქ გარდამნის მაცხოვრებელი წარსულში ნასამართლები. რომელსაც პირადი ჩხრეკისას ამოუღეს უკანონოდ შენახული ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი. ამავე სამართველოს თანამშრომლების მიერ დაკავებული იქნა აზერბაიჯანის მოქალაქე, ქალაქ სუმგაითის მაცხოვრებელი, რომელსაც პირადი ავტომანქანის ჩხრეკისას ამოუღეს უკანონოდ შენახული დაახლოებით 5 გრამამდე ნარკოტიკული საშუალება მარიხუანა. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალს უმასპინძლებს 3 დეკემბერს დედაქალაქში 13 კინოფესტივალი გაიხსნება. ერთი კვირის განმავლობაში 130-მდე ფილმი იქნება ნაჩვენები. ჩვენებები ამირანსა და რუსთაველშია დაგეგმილი. ფესტივალის ფარგლებში თბილის 90-მდე უცხოელი სტუმარი ეწოვა. მათ შორის იქნებიან ოსკაროსანი სცენარისტი და დრამატურგი კრისტოფერ ჰემპტონი, ასევე ჯან კარლო ჯანინი, მოხენ მაკმალფაბი, საიმონ ბრუკი და კინემატოგრაფის სხვა ცნობილი წარმომადგენლები.
თბილისის მე-13 საერთაშორისო კინოფესტივალს ძალიან დიდი პროგრამა აქვს. წელს მართლა მასშტაბით გამორჩეულია. ვაჩვენებთ დაახლოებით 150 ფილმს. ეს ხდება პირველად ჩვენი ფესტივალის ისტორიაში, რომ ამდენი ფილმი გვაქვს პროგრამაში. ამდენი სტუმარი ჩამოდის უცხოეთიდან. მრავალპლანიანი მონაზიება, რომელიც მოიცავს კიდევ იმ ეგრეთ წოდებულ ინდუსტრიულ ღონისძიებებს, მასტერკლასებს, ტრენინგებს, ვორქშოპებს ახალგაზრდა ქართველი და არამარტო ქართველი კინოპროფესიონალებისთვის. ფესტივალის მთავარი დანიშნულება ერთის ხრივ, კონკრეტულად ამ ერთი კვირის განმავლობაში ქართველი მაყურებლისთვის ხელმისაწვდომი გახადოს საერთაშორისო ხარისხიანი კინო, როგორც ევროპული ისე სხვა პროექტები. მეორე მხრივ ეს არის შესაძლებლობა პროფესიონალებისთვის გაიცნონ თავიანთი კოლეგები და ამყარონ საქმიანი ურთიერთობები. ეს არის საშუალება მისა საზოგადოების გაიცნოს თქვა უკანასკნელი ხნის განმავლობაში ბოლო წლებში და ბოლო თვეებში გადაღებულ ევროპულ კინოს, იქნება თუ ირანულს თუ რუსულს, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ კერა ასევე თანამედროვე ქართული კინოს განვითარებისთვის. ასეთი იყო დღის მთავარი თემები საღამო 7 საათისთვის. თქვენ წინ მთავარი საინფორმაციო გამოშვება გელოდებათ მეორე შაბათამდე.